ბაგრატიონი რეზიდენსი. ექსკლუზიური არქიტექტურის მქონე 32 სართულიანი მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი. ზღვისა და მთის პანორამული ხედები, თანამედროვე ინფრასტრუქტურა და კომფორტული ცხოვრებისთვის აუცილებელი ყველა პირობა. მიწისქვეშა ავტოსადგომი, ღია აუზი და სასტუმროს ტიპის მომსახურება. თქვენი მაქსიმალური კომფორტისთვის. ბაგრატიონი რეზიდენსში ბინის შეძენა 33 კვადრატული მეტრიდან შეგიძლიათ. მოქმედებს შიდა უპროცენტო განვადება და გადახდის მოქნილი პირობები. კომპანია უზრუნველყოფს ბინების გაქირავებასა და მართვას, რაც თქვენთვის დამატებითი შემოსავლის მიღებას კიდევ უფრო მარტივსა და მოსახერხებელს გახდის.